მოგესალმებით, ბატონო ხალბატონებო, ბატონო დეპუტატებო. დღეს აგაქვს, ესე იგი, გორიგის ყდომა, დღეს ესე გათვალისწინებულია სამი საკითხი. პირველი საკითხი გახლავთ მარნეულის მუნიციპალიტეტის 2021 წლის ბიუჯეტის დამტკიცების შესახებ. მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2021 წლის 26 იანვრის დადგენილებაში ცვლილების შეტანის შესახებ. მოხსენებელი ბატონი უგარ მამედოვი, გთხოვთ ბატონო უგარ. მოგახსენებთ, რომ მარნეულის მუნიციპალიტეტის ადგილობრივ ბიუჯეტში ცვლილება შედის მთავრობის მიერ გამოყოფილი თანხების, ასევე ადგილობრივი სახსრების ფარგლებში. 5 სოფელში მთავრობამ გამოიღო 1,961,491 ლარი. ეს არის სოფელ დამიაში შიდა გზების რეაბილიტაცია მეორე ეტაპი, სოფელ დოლისხანას მისასვლელი გზის მოასფალტება, იმერჯალას გზების მოასფალტება, ქერაჩმოღანლოს შიდა გზების მოასფალტება და სოფხეხანის შიდა გზების რეაბილიტაცია. ჯამი, ხუთივე სოფელის ჯამი შეადგენს 1,962,000-მდე, დანარჩენი 5% გათვალისწინებული არის მარნეულის მუნიციპალიტეტის ადგილობრივი სახსრების ფარგლებში. რაც შეეხება ადგილობრივი სახსრების ფარგლებში შეტანილი ცვლილებები, ეს არის მარადისის შიდა გზების რეაბილიტაციაზე, რომელიც ბიუჯეტში ჰქონდა 350,000, მაგრამ ვინაიდან საპროექტო სახარაშთაღრიცხვო დოკუმენტაცია მივიღეთ და 42,400 ლარამდე დასამატებელი გახდა და ვამატებ. სოფელ ალავარის შიდა გზების რეაბილიტაციაზე 1,226 ლარს ვამატებ. გარე განათების ელექტროენერგიის საფასურის ანაზღაურებისთვის 208,000 ვამატებ. ქალაქ მარნეულში ქალაქ მარნეულში და სოფლებში, რომელიც 10 მინი სტადიონი უნდა ავაშენოთ და ბიუჯეტში ჰქონდა გათვალისწინებული, მაგრამ საპროექტო სახარისთაღრიცხვო დოკუმენტაციის მომზადების შემდეგ საჯერო გახდა 10-ვე სტადიონის სრულად დასრულების მიზნით 615,000 ლარამდე თანხის დამატება. 90,000 ვამატებ სკოლამდელი დაწესებულების სუბსიდიებისათვის. მუნიციპალიტეტის ავტოპარკის სუბსიდირებაზე 100,000 ლარი. მუნიციპალიტეტის, რომელიც იცით, რომ ბიუჯეტში გათვალისწინებული გვაქვს 1,350,000 ლარი 5 ავტობუსის შეძენასთან დაკავშირებით, კარგად იცით, რომ დოლარის და ევროს კურსის გაზრდასთან დაკავშირებით საჯირო გახდა ბაზრის კლუბების შედეგად 350,000-ის დამატება, ანუ ჯამში გახდება 1,650,000 ლარი. სოფელ ხიხანში მინი სტადიონის არსებული მინი სტადიონის რეაბილიტაციისთვის 65,780 ლარის ვამატებ. 45,000 ლარი ვაფინანსებ შემოპირდა ბავშვების დაფინანსებისთვის ერთი ორგანიზაცია არის, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტიდან მიიღებს თანხა, ასევე ჩვენ მარნეულის მუნიციპალიტეტი თანადაფინანსების სახით 45,006 თვის განმავლობაში 45,000 უნდა დავაფინანსოთ. დიოგნისის სასმელი წყლის სრული დასრულებისთვის თანხას 100,000 ჰქონდა ბიუჯეტში გათვალისწინებული და 566,000 ვამატებ, რომ სრულად დასრულდეს. ასევე სოფელ ბაითალოს სასმელი წყლის რეაბილიტაციაზე 256,000 ლარამდე ვამატებ. ჯამში მარნეულის მუნიციპალიტეტის გადასახდელებში დასამატებელი გახდა 2,300,000-მდე ლარი. ეს 2,300,000 ლარიდან ჩვენ 1,206,000-მდე შევამცირეთ რეალურად შესრულებული და გაფორმებული ხელშეკრულების საფუძველზე დარჩენილი ეკონომიები, ხოლო 1,90,000 ლარი გავზარდეთ სათამაშო ბიზნესის მოსაგრებლები. რაც შეეხება 1,205,000 შემცირებული, კერძოდ ხოჯორნის გზიდან შემცირდა 10,000 ლარი, სოფელ წოებში, ხულტარაში, შულავერში და კუთლიარში არსებული საჯარო სკოლებთან მისასვლელი გზების მოასფალტებიდან ეკონომია შეადგინა 200,000 ლარი. ქალაქ მარნეულში შუქნიშანის დაღანების შემდეგ 3,000 ლარი ეკონომია დარჩა. არაფლოსში და გზების მოასფალტებიდან 130,000 ლარი. ვინაიდან ხეხანი და ქირაჩმოღანლო
ჩვენ ბიუჯეტში ქონდა გათვალისწინებული 100% ადგილობრივი სახსრების ფარგლებში, ვინაიდან მთავრობამ აფინანსებ და 900.000-მდე თანხა ეკონომია დარჩა და ესეც ბიუჯეტიდან ამოღებული იქნა და 16.900 ლარი სოფელ მარეთის ბიოგაზმენთ ნაგებობიდან რომელიც დასრულებული არის და ეს ეკონომიასაც ამოღებული იქნა. და ამ ცვლილებების გათვალისწინებით მარნეულის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი გახდა 44.982.000-მდე. აქედან ადგილობრივი სახსრები შეადგენს 36.565.000 ლარი, ხოლო სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხა 8.417.000 ლარამდე. 8.417.000 ლარიდან მარტო მთავრობის მიერ 12 სოფელში ინფრასტრუქტურული პროექტების განსახორციელებლად გამოყოფილი თანხა შეადგენს 6.363.000 ლარი. დავასრულე, თუ რამე შეგხვდები არსება. წინააღმდეგი მადლობთ ბატონო უგან. შემდეგი საკითხი მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიისათვის საწვავისა და სასაუბრო ლიმიტების განსაზღვრის თაობაზე. ბატონი რომანი ტაბატაძე არის მოხსენებული. სასაუბრო ბარათებში ლიმიტში არ არის, ჩვეულებრივად გადანაწილება მოხდება დაიკლო მერმა და გადანაწილდა სამსახურზე. მეტი არაფერი ცვლილება არ არის. ამის მიხედვით გაკალკულებაში შევა ცვლილება საკრებულოში მეტი არაფერი არ არის. რაოდენობაში არ მომატებულა მოხდა შიდა გადანაწილება. ბატონო. კარგი. უყაროთ კენჭი, თხოვთ ვინ არის მომხრე? წინააღმდეგი. მადლობა და ბოლო საკითხი გვაქვს სოციალური საკითხები. ბატონი ბესო უჯეჯიანია მოხსენებული, თხოვთ ბატონო ბესო. მოგესალმებით ბატონო ამირან, გაცნობებთ რომ ეს საკითხი გავლილი გვაქვს რომელიც ცხოვრობს ელევატორის დასახლებაში. თვითონ არის პირველი ჯგუფის შიშიმოპირი, მეუღლე ყავს მეორე ჯგუფის შიშიმოპირი, 2 მცირეწლოვანი შვილი, ბავშვს ხერხემლის პრობლემა აქვს, საცხოვრებელი პირობები საშინელ მდგომარეობაში აქვს, სოციალურად დაუცველები არიან ეს ოჯახი და ბატონო ზაურ თხოვნით მოგმართავთ გარკვეული დახმარება გაუწიოთ ამ ოჯახს. მეორე განცხადებით მოგმართა ახალგაზრდა ფინანსური დახმარება ესაჭიროება ოპერაციის ღირებულება შეადგენს 5.370 ლარს, რისი გადახდის საშუალებაც არ აქვს, შედგენილია აქტი, მიცულები იყვნენ სახლის კომისიის წევრები, ეხმარებიან ნათესავები, ორივე თვალის პრობლემაა. და ამ დილოსანსაც თუ გაუწევთ შეძლებს შეტაბარად. გასაგებია ჩვენ როგორც ვიცი კომისია იყო ადგილზე გასული, შესწავლილი იქნა საცხოვრებელი პირობები და რთულ მდგომარეობაშია და იგივე მეორე ოპერაცია რომელიც დაკავშირებულია დიდ თანხასთან ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ მერიას მიმართოთ თხოვნით შესაძლებლობის ფარგლებში დავეხმაროთ ორივე განცხადებებს, ასე ვთქვათ. კარგით. დიახ. მედიასთან დიახ. მედია საშუალებებთან დაკავშირებით მოქალაქე იყო მოსული წინა კვირას და დახმარება უნდოდა და გვითხრა რომ თუ კი მე პირდაპირ ეთერში და პირდაპირ ტრანსლაციით გამომაცხადებენ სახელს და გვარს, სულ არ მინდა დახმარებაო, იმიტომ რომ უხერხულად გრძნობდა თავს და ძალიან დიდი თხოვნა მექნება თქვენთან, როდესაც გამოდის სოციალური საკითხები და ხდება პიროვნების სოციალურად დაუცველი მოქალაქის იდენტიფიცირება, პირდაპირ ეთერში სახელი და გვარით არ გაუშვათ. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი გაასაჩივრებენ და იცოდეთ რომ არ მოყვება კარგი შეტევი. გათვალისწინებული იქნება შემდგომისთვის, გასაგებია. კარგით, კენჭისყრაზე დავაყენოთ საკითხი დახმარებაზე, გთხოვთ ვინ არის მომხრე? წინააღმდეგი. ბატონო, ისა ბატონო, გავითვალისწინოთ შემდგომისთვის, რომ ინიციალებით სრულყოფილად არ მოხდეს დასახელება სახელი და გვარის. კი ბატონო. კარგით, დღევანდელი დღის წესრიგი ამით ამოიწურა. მადლობა მომბრძანებისთვის და მოვალ შეხვედრამდე.
მეგობრებო. ვისალმებით, დღეს იყო მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომა. ხდომაზე განხილული საკითხებიდან ყველა საკითხი იქნა დადებითად გადაწყვეტილი. ეს იყო ბიუჯეტში შესატანით ცვლილების პროექტი და როგორც აღნიშნა მომხსენებელმა, დღის მდგომარეობით 45 მილიონამდე გაიზარდა ბიუჯეტი მარნეულის მუნიციპალიტეტის ადგილობრივი. ასევე საკითხი იყო მერიაში საწვავის ლიმიტებში ცვლილებას, აქ არ მომხდარა რაოდენობით გაზრდა, შიდა გადაადგილება მოხდა, ანუ გადანაწილება შიდა 100 ლიტრის, მაგრამ საკრებულოს ხდომა მაინც საჭიროა და თანხმობა და მესამე საკითხი იყო სოციალური საკითხი, ორ მოქალაქეს სოციალურად დაუცველს გაეწია დახმარება ფინანსური. და თხოვნა მექნება ყველა მედია საშუალებასთან, რომელიც აშუქებს ან პირდაპირ ეთერში გადასცემს საკრებულოს ხდომებს, რომ არ მოხდეს იდენტიფიცირება სოციალურად დაუცველი მოქალაქეების, იმიტომ რომ ქონდა შემთხვევა მოქალაქემ მოგუმართა, დახმარება ესაჭიროებოდა, მაგრამ მე გუშინ ვუყურეო და იყო გადაცემულიო ისეთ ფორმითო, რომ მე აღარ მაქვს სურვილიო რომ დამეხმაროთო და ჩვენც რა თქმა უნდა მივიღებთ შესაბამის ზომებს და ინიციატივა რომელიც შემოსული იქნა გათვალისწინებული იქნება და ინიციალებით მოხდება მათი იდენტიფიცირება რომ არ მოხდეს ამ სოციალურად დაუცველების